საქართველოს ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით მეტად გაიძლიერებინა მომხმარებლების უფლებების დაცვა, ასევე ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულების იმპლემენტაციის მიზნით შეიქმნა ეროვნულ ბანკთან არსებული დამოუკიდებელი ორგანო დავების განხილველი კომისია და გასული წლის დეკემბრიდან მუშაობა დაიწყო. Tu მომხმარებელი ფიქრობს, რომ ადგილი ჰქონდა საგადახდო ბარათით ინტერნეტ ბანკიდან ან მობაილ ბანკიდან მისი თანხმობის გარეშე განხორციელებულ ოპერაციებს, საკომისიოს არასწორად ჩამოჭრას, ვადის დარღვევას ან მსგავს შემთხვევებს შეუძლია საჩივით სწორედ დავების განხილველ კომისიას მიმართოს. Კომისიის ანგარიშზე უკვე საკმაოდ წონადი სტატისტიკაა, მომხმარებლებს ჯამში 120,000 ლარი აუნაზღაურდათ. Comisiei მუშაობის specificis detalii და არსებული შედეგებით ჩვენი სტუმარია ეროვნულ ბანკთან არსებული დავების განხილველი კომისიის მხარდაჭერის განყოფილების უფროსი დავით ზუხბაია. Ბატონო დავით, მოგესალმებით. მოგესალმებით. Ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და სტუმრობისთვის. Საჭირო და სასარგებლო თემას უნდა შევეხოთ და იმედია მაქსიმალურად ინფორმაციული იქნება ჩვენი შეხვედრა. Პირველ რიგში მინდა გთხოვოთ, ვისაუბროთ მანდატზე, დავების განხილველი კომისიის, რას აკეთებს კომისია და ასევე ვის შეუძლია მოგმართოთ. Და საინტერესოა, ვის წინააღმდეგ უნდა იყოს მომართვა თქვენთან. Რა კრიტერიუმები უნდა დააკმაყოფილოს მომხმარებელმა, რომ საკითხი განხილვაში მიიღოთ? Დიდი მადლობა მოწვევისთვის. Რაც შეეხება საკითხს, კომისიის მანდატს წარმოადგენს, როგორც თქვენ ბრძანით, ნარავტორიზებული ოპერაციები, ასე ვთქვათ, სფერო მთლიანობაში მოიცავს საგადახდო მომსახურების სფეროს, რაც ასე ვთქვათ თავისთავში მოიაზრებს არავტორიზებულ ოპერაციებს, არასწორად შესრულებულ ოპერაციებს, შესაძლოა დაგვიანებით შესრულებულ ოპერაციასაც ჰქონდეს ადგილი საკომისიოს არასწორად ჩამოჭრას და ასე შემდგომ. Შეჯამებისთვის კომისიის ასე ვთქვათ სფეროს წარმოადგენს საგადახდო მომსახურება, ელექტრონული გადახდები, შესაძლოა იყოს არაელექტრონული გადახდებიც. Შესაბამისად ნებისმიერი მომხმარებელი, რომელიც არის ეროვნული ბანკის მიერ ლიცენზირებული ან რეგისტრირებული პროვაიდერების მომხმარებლები, ესენი შეიძლება იყვნენ კომერციული ბანკის მომხმარებლები, საგადახდო მომსახურების მომხმარებლები, პროვაიდერების მომხმარებლები, ასევე მიკროსაფინანსოს მომხმარებლები, რომლებიც ასე ვთქვათ ცდილობდნენ გადარიცხვას, არ შესრულდა დროულად, არასწორად ჩამოიჭრა საკომისიო, შესაძლოა არაფერსაც არ ცდილობდნენ, მაგრამ მოხდა ასე ვთქვათ ფიშინგური თავდასხმა, შეიძლება რაღაცა კიბერუსაფრთხოებიდან გამომდინარე მომხმარებლის მხარეს მოხდა ინფორმაციის გაჟონვა და ასე შემდგომ, რამაც გამოიწვია ეგრეთ წოდებული არასანქცირებული ოპერაციები. ასეთ მომხმარებლებს, თუ კითხულიან, რომ მათი უფლებები დაირღვა, შესაბამისად მიიღეს ფინანსური ზიანი, შეუძლიათ მიმართონ კომისიას. ბატონ დავით, მიუხედავად იმისა, რომ ათვლა იწყება 2023 წლის 1 დეკემბრიდან, თქვენი სტატისტიკა, როგორც უკვე ვახსენეთ, არის უკვე საკმაოდ შთამბეჭდავი. Მეტი დეტალი რომ მოგვიყვეთ ამ სტატისტიკიდან, ანუ რა რაოდენობის თანხაა ანაზღაურებული, რა რაოდენობის საჩივარი განიხილეთ და მიმდინარე საკითხები როგორია? Კი ბატონო, მიუხედავად როგორც ახსენეთ ძალიან მოკლე დროის ოპერირების მიუხედავად, კომისიას უკვე საკმაოდ ასე ვთქვათ წონადი შედეგები აქვს. Განხილულია უკვე 30-მდე საჩივარი, რომლიდან ასე ვთქვათ რომლის ნაწილი დაკმაყოფილებული იქნა ასე ვთქვათ უმეტესობა მომხმარებლების ასარგებლოდ. Ასევე აღსანიშნავია, რომ განხილვის პროცესში, როდესაც კომისია ცდილობს ასე ვთქვათ მოიკვლიოს მაქსიმალური ინფორმაცია, მიიღოს მათ შორის კონფიდენციალური ინფორმაცია ბანკებისგან და სხვა ფინანსური ინსტიტუტებისაგან, ამ განხილვის პერიოდში პროვაიდერების ნაწილმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ აღარ დაელოდონ კომისიის გადაწყვეტილებას და უკვე პირდაპირ აუნაზღაურონ მომხმარებლებს. ამ მიმართულებით აღსანიშნავია 10 ასე ვთქვათ кейსი, რომელიც პროვაიდერებამ პირდაპირ აანაზღაურეს განხილვის პერიოდში და ეს წარმოადგენს დაახლოებით 57,000 ლარს ჯამური მონაცემი. Რაც შეეხება პასუხისმგებლიანი ბიზნესის მაგალითი შეიძლება ითქვას. თავისუფლად შეიძლება ითქვას, დიახ. Და რაც შეეხება კომისიის ნაწილს უკვე გადაწყვეტილება, რომელიც ესე ვთქვათ სრულად მივიდა ბოლომდე და კომისიამ თქვა თავისი სიტყვა, ეს არის 15-მდე ასე ვთქვათ გადაწყვეტილება, რომლის უმეტესობაც 10 გადაწყვეტილება იქნება მომხმარებლების სასრულიად სასარგებლოდ მიღებული და მოხდა თანხების ანაზღაურება, ეს წარმოადგენს დაახლოებით 60,000 ლარის ფარგლებში მოხდა გადაწყვეტილება, თუმცა ჯერჯერობით 45,000 ლარი არის ანაზღაურებული. დანარჩენი ჯერ კიდევ ასე ვთქვათ იქიდან გამომდინარე, რომ კომისიის გადაწყვეტილება მიუხედავად იმისა, რომ საბოლოოა და აღსრულებას ექვემდებარება, შესაძლოა რომელიმე მხარე უკმაყოფილო იყოს, არ იყოს შედეგი მისთვის მიზაღები და მიმართოს საქართველოს საერთო სასამართლოებს. შესაბამისად ეს ერთვიანი ვადა ჯერ კიდევ არ არის ამოწურული, რომლის შემდგომაც ასე ვთქვათ შესაბამის ბანკმა ან სხვა
provider-ma unda anazghauros tanxa. Akidan gamomdinare shejamebistvis 10000-ze meti laria unda zghaurdat mokhmarebleps. Ki batono. Rogoria vadebis sachivris ganxilvis rom dava konkretot da akve minda ktkhovot kidev erti informatsia miwatsodot chvens maqulobels tkven sasamartlo axsenet. Im shemtkhovashi tu sakme ganxilvashia ukve sasamartloshi, mashin davebis ganxilveli komisia ar ertveba am natsilshi da aseve tkventan shemotanili ganatsxadi da sachivris ganxilva daqebuli ma tu gadainatsvlas sasamartloshi tkven tsexsnebit am proces. Es rom ganumartot. Tiekh davizqet mashin vadebit ase kot rava da aris gansuzvuli komisiis mier sakitxis ganxilvelat kamdebloba ithvalisnebs samtvian vadas romelis shesadzlebelia ase tkvat gansakutrebit rtuli da kompleksuri keisebis shemtkhovashi gakhangzlides damatebit erti tvit. Შესაბამისად maximum ასე თქვა არის 4 თვე, თუმცა ეს არის ის მაქსიმუმი, რომელიც შეიძლება კომისიამ აითვისოს, თუმცა შედარებით უბოქი кейსების შემთხვევაში ვადა გაცილებით ნაკლები შეიძლება გახდეს საჭირო. რა შეიძლება ასე თქვა სასამართლოსთვის მიმართვის უფლებას, რა თქმა უნდა ეს კონსტიტუციით გარანტირებული უფლება, რომელსაც ასე თქვა ვერ შეუზღუდავთ მოხმარებლებს. Შეუძლიათ როგორც მოხმარებლებს ასე კომერციულ ბანკებს და სხვა პროვაიდერებს ერთი თვის განმავლობაში მიმართონ კომისიას უშუალოდ კომისიის გადაწყვეტილების გასაჩივრებისთვის და თქვენ ბრძანეთ ასევე თუ პარალელურად მიმდინარეობს დავა სასამართლოში არბიტრაჟში ან უკვე არსებობს სასამართლოს და ასე ვთქვათ გადაწყვეტილება ან არბიტრაჟში მიღებული შესაბამის შეთანხმება გადაწყვეტილება ასეთ შემთხვევაში კომისია დასაშვებობის ეტაპზე განიხილავს ამ ინფორმაციას და აღარ მიიღებს დავას წარმოებაში ხოლო თუ აღმოჩნდა რომ დავა წარმოებაში მიღებული და მომხმარებელმა მაგალითად შემდგომ მიმართა სასამართლოს კომისიისთვის გახდება ცნობილი აღნიშნული ფაქტი და კანონმდებლობის საფუძველზე ისევ შეწყდება დავა იქიდან გამომდინარე რომ ერთსა და იმავე ასე ვთქვათ საკითხზე ორი პარალელური დავა არ მიმდინარეობდეს და არ მოხდეს ასე ვთქვათ ერთმანეთთან კონკურენცია გადაწყვეტილებების. კი ბატონო და დავით აქვე აუცილებლად აღნიშნოთ რომ ყოველგვარი საფასურის გარეშე შეუძლია მომხმარებელს ეს მომსახურება მიიღოს. Da, ასევე ამომწურავი ინფორმაციის მიღება მათ შეუძლიათ როგორც ვებგვერდის საშუალებით, ასევე ფიზიკური ვიზიტით ეროვნულ ბანკში, ხომ ასე? დიახ, აღსანიშნავია რომ ნამდვილად უსასყიდლოა, მიუხედავად ასე ვთქვათ თანხისა, რა თანხაზე დავს მომხმარებელი, კომისია ასე ვთქვათ დავს განიხილავს სრულიად უსასყიდლოდ, როგორც მომხმარებლისთვის, ასევე კომერციული ბანკისთვის. ერთ პატარა ასე ვთქვათ დაზუსტებას გავაკეთებ, აღსანიშნავია დასაშვებობის წინაპირობა ერთ-ერთი არის განსაზღვრული თანხობრივი ზღვარი, რომლის ზემოთაც კომისია აღარ განიხილავს ეს არის 50000 ლარი ან შესაბამისი ეკვივალენტი უცხოური ვალუტიდან, თუ კი უფრო მაღალია თანხა შესაძლებელია მომხმარებელმა მიმართოს სასამართლოს, თუ კი თანხა 50000 ლარის საზღვრებში რჩება, შეუძლია კომისიაში. რაც შეეხება ინფორმაციას, როგორც ევროპული ბანკის ცენტრალური ოფისის ასე ვთქვათ შენობაში ეს არის სანაპიროს ნომერი 1, შესაძლებელი ინფორმაციის მიღება და საჩივრის წარდგენა, ასევე ელექტრონული ფოსტის საშუალებით და რაც შეეხება ტელეფონს 2-4-6-3-3-3, სადაც მოგაზვით მომწურავ ინფორმაციას. ძალიან დიდი მადლობა ამ მომწურავი ინფორმაციებისთვის. დაგემშვიდობებით. იმედია ძალიან საინტერესო იყო ჩვენი მაყურებლისთვის ეს ინფორმაცია, რადგან მათი უფლებების დაცვას ეხება. მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო დავით ზუხბაია, საქართველოს ეროვნული ბანკის საგადახდო სისტემების დეპარტამენტის სეფთან არსებული დავების განხილველი კომისიის მხარდაჭერის განყოფილების უფროსი.